ექვთიმე თაყაიშვილის მრავალწლიანი მოღვაწეობა ტომებში გაერთიანდა. ტომებში თავმოყრილია ის უნიკალური მასალები, რომლებსაც დაკარგული და განადგურებული ისტორიული ტერიტორიების, ძეგლების თუ ხელნაწერების შესახებ ქართველი მეცნიერი წლების განმავლობაში პირადად იძიებდა. მრავალტომეულში გაერთიანდა თაყაიშვილის ნაშრომებიც, ექსპედიციების მასალები, ასევე სტატიები და ისტორიული დოკუმენტები. ექვთიმე თაყაიშვილს აღვიქვათ როგორც განძის გადამრჩენელი და ეს მისი მოღვაწეობის გვირგვინი, ასე ვთქვა, თორემ მთელი მისი ბიოგრაფია მანამდეც იყო სამეცნიერო კვლევა, სიძველეებზე მზრუნველობა, მათი გამოქვეყნება და უგლეთა ეს მრავალტომეულიც აჩვენებს, როგორც ტიტანური შრომა ჩაატარა ერთმა ადამიანმა. საქართველოს მეჭურჭლეთ უხუცესად წოდებული ქართველი მეცნიერის ექვთიმე თაყაიშვილის მოღვაწეობა იმ პერიოდს დაემთხვა, როცა უამრავი ისტორიული ძეგლი ნადგურდებოდა, ხელნაწერები და სხვა სიძველეები იკარგებოდა. დანაკარგის ფასი კი ბევრს არ ესმოდა. ამიტომაც ზოგჯერ ფეხით, ზოგჯერ ცხენითა და ურმით, სრულიად მარტო, საქართველოს სხვადასხვა მხარესა და კუთხეში დადიოდა. იკვლევდა მასალებს, ძეგლებს, წყაროებს, რომლითაც მანამდე არავინ ინტერესდებოდა. უზარმაზარი კვლევა-ძიების ძირითადი ნაწილი ახლა ამ თორმეტ ტომშია გაერთიანებული. ნაშრომთა უმეტესობა მეოცე საუკუნის პირველ ნახევრის შემდეგ გამოქვეყნებული არც ყოფილა და ბევრი ნაშრომი ბიბლიოგრაფიული იშვიათობა იყო დღემდე. აქ არის დამოყრილი მისი ექსპედიციების მასალები, მისი სტატიები, მის მიერ მომზადებული და გამოქვეყნებული ისტორიული დოკუმენტები, ნარატიული წყაროები, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ემიგრაციაში თუ საქართველოში გამოქვეყნებული შრომები. თორმეტ ტომეულზე მუშაობა ისტორიკოსმა ბუბაკუდავამ 8 წლის წინ როინ მეტრეველის ხელმძღვანელობით დაიწყო. მას შემდეგ ეტაპობრივად ხდებოდა ცალკეული ტომების გამოცემა. სიმბოლურია, რომ პირველ ტომში სამხრეთ საქართველოში, ისტორიულ ტაო-კლარჯეთში, ექვთიმე თაყაიშვილის სამი ექსპედიციის ანგარიშია დაბეჭდილი. განსაკუთრებით გამორჩეულია მისი 1917 წლის მოგზაურობა ვინაიდან მაშინ მიმდინარეობდა პირველი მსოფლიო ომი. და ისტორიული საქართველოს გარკვეული ტერიტორიები, რომლებიც არ შედიოდა რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში, რუსეთის ჯარმა დაიკავა და მოექცა ფრონტის ხაზის ზურგში, ასე ვთქვათ. და საგანგებოდ იზრუნა, მოახერხა ექსპედიციის ორგანიზება, ჩავიდა და გამოიკვლია ეს რეგიონები და მალევე რუსეთის ჯარს მოუწია ტერიტორიების დაცლა, შემდეგ ცნობილი მოვლენები, რევოლუცია და ასე შემდეგ, საზღვარი ჩაიკეტა და შემდეგ ათეული წლების განმავლობაში ქართული მეცნიერებისთვის იყო ხელმიუწვდომელი ის რეგიონები და ერთადერთ წყაროდ რჩებოდა ექვთიმე თაყაიშვილის აღწერილობა. სამეცნიერო ექსპედიციის მასალების აღწერილობების, მის მიერ გადაღებული ფოტოებისა და სხვა დოკუმენტების დიდი ნაწილი დაკარგულია. ზოგი კი თავდაპირველი სახით აღარაა შემორჩენილი. ის რაც დრომ შემოინახა და გადარჩა, ახლა ამ მრავალტომეულშია გაერთიანებული. ასეთია 1910 წელს ლეჩხუმ-სვანეთში მისი ორთვიანი მოგზაურობა. ამ მოგზაურობის აღწერილობა 27 წლის შემდეგ პარიზში თავად გამოაქვეყნა. 1927 წელს გამოქვეყნებული ნაშრომის შესავალში წერდა, რომ უსახსრობის გამო ილუსტრაციების დართვით გამოცემა ვერ შეძლოდა. იმედოვნებდა, რომ ახალი გამოცემები უკვე ილუსტრაციებით იქნებოდა წარმოდგენილი. გვაქვს პატივი, რომ შეთავაზო კითხვას ესეთ ილუსტრაციების დართვით. სვანეთმა ბევრი რამ შემოინახა და ექვთიმე თაყაიშვილი როდესაც დადიოდა მაშინ სვანეთშიც და სხვა კუთხეებშიც, ძირითად ნაწილი თავმოყრილი იყო ეკლესია მონასტრებში ან ოჯახებში და სხვათაშორის ამის აქ დოკუმენტის მნიშვნელობა ფაქტიურად წყარო არის. 1910 წლის მდგომარეობით ეს სიძველეები სად იყო, სად ინახებოდა, რა მდგომარეობაში იყო. ექვთიმე თაყაიშვილის ხელნაწერი მემკვიდრეობის ძირითადი ნაწილი ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ინახება. შესაბამისად, მისი ნაშრომებისა და შემოქმედების კვლევა ამ მრავალტომეულით არ დასრულებულა. საგამომცემლო ჯგუფის სურვილია თორმეტ ტომეულის დამატებითი წიგნების გამოცემა, რომელიც საარქივო მასალების კვლევის საფუძველზე უნდა მომზადდეს.